Smida გამარჯვებით დაამარცხა და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია უკვე ფავორიტთა შორის სახელდება. Რადგანაც მესამე შეხვედრაში უკვე ქართული სპორტსმენი დაუპირისპირდება დიდ ბრიტანეთის წარმომადგენელს, ხოლო დამატებითი მოტივაცია არის სპორტსმენისთვის, რომელიც საკუთარ კედლებში გამართავს ორთაბრძოლას, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ ქართულ სპორტსმენსაც საკმაოდ ბევრი გულშემატკივარი ყავდა დარბაზში და ქართველი და ბრიტანელი სპორტსმენის დაპირისპირება მეოთხედფინალურ ეტაპზე საკმაოდ დიდ ინტერესს იწვევს.